ვისაც მოგწონთ მოძრავი ოფისი, ეს მანქანა თქვენთვის არის. Mercedes-ი V-კლასი, Maybach-ი 2023-იანი. ნახეთ რა მაგარ ოპტიკაზეა. უმაღლეს კომპლექტაციაზე 360 კამერა, 2.0 ბენზინი, 6500 კილომეტრი გარბენით ჩინეთში არის გაკეთებული ავტომობილი. შავი ფერის წითელ სალონზე, ბურმეისტერი, გათბობა, გაგრილება, შეხედეთ რა მაგარი რამეა, ვარსკვლავურიცაა. ყველაზე საინტერესო კიდე ხდება უკან. აი აქ უნდა იჯდეთ და ყავდეთ თქვენი მძღოლი, შეხედეთ რა, ეს ტრიალდება 180 გრადუსზე, რა თქმა უნდა, მონიტორი, ყველაფერი აქვს ავტომობილს. პლანშეტური მართვა, შეხედეთ. ძალიან მაგარი შესრულება არის და ძალიან მაგრად არის გაკეთებული მეგობრებო, ძალიან მაგრად. იჩქარეთ, მობრძანდით. დიდება საქართველოს.